დღეს ახალი სტილი ტროიანვარს. წმინდა მართლმადიდებელი 60 კულო ეკლესია დღესასწაულობს ყოვლად წმინდა ღვთისმშობლის კრებას და მოიხსენიებს წმინდა მღვდელმოწამე ექვთიმეს, სარდიელ ეპისკოპოს, ღირს კონსტანტინე სინათელს, ღირს ევარესტეს. ღირსი კონსტანტინე იუდეველების ოჯახში ქალაქ სინათში დაიბადა. მას სიყმაწვილეშივე გაუჩნდა სურვილი შედგომოდა უფალს და მისთვის ეხვეწა. ერთხელ ჯერ კიდევ ყრმამ დაინახა, თუ როგორ გადაიწერა პირჯვარი ერთმა ქრისტიანმა. ეს ძალიან მოეწონა ბავშვთა, თუმცა არაფერი იცოდა ჭეშმარიტის სარწმუნოების შესახებ და არ ესმოდა თავისი მოქმედების აზრი, სადა იგივე მოძრაობა გაემეორებინა. საოცარმა წყურვილმა შეეცნო უფალი, მის სულზე დიდი გავლენა მოახდინა. ცდილობდა ყმაწვილი, რაც შეიძლება მეტი გაეგო ქრისტიანობაზე. იგი გულმოდგინედ უსმენდა მონათხრობებს მაცხოვარზე, მის ამქვეყნიურ ცხოვრებაზე, სასწაულებზე, სიკვდილსა და მკვდრეთით აღდგომაზე. ამ ამბების გამგონე მთელი გულით ირწმუნა ჭეშმარიტი ღმერთი და გულანთებული შეუდგა ქრისტიანულ ცხოვრებას. ამისთვის უამრავი ადამიანისაგან დაცინვა სიტანდა ნეტარი. ერთხელ ერთმა ებრაელმა ქალწულმა წმინდა კონსტანტინეს შეურაცხყოფა მიაღენა, ქრისტვისაც მან უსჯულოს პირჯვარი გადასწერა. გოგონა მეხსეულად უსულოდ დაეცა. მაგრამ გულმოწყალე და კეთილჭაბუკს შეებრალა ქალიშვილი, მხურვალედ ილოცა და ისევ სასწაულებრივად გააცოცხლა იგი. ნეტარმა კონსტანტინემ ღვთისგანგებით დატოვა მშობლიური სახლი და მიაშურა მონასტერს, სადაც იმხანად მონაზნური სათნოებებით შემკული და მოსაგრეობით გამორჩეული წმინდა მამები მოღვაწეობდნენ. უფლის რჩეულ სავანის იღუმენი გაესაუბრა, შემდეგ კი ჯვარი გაუწოდა და უთხრა თხველოდა. წმინდანით სიყვარულით და მოწიწებით ეამბორა მას. შუბლი მიადო და სასწაულებრივად ზედ გამოესახა მაცხოვნებელი ნიში, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე აღარ მოშორებია. უფლის რჩეული კონსტანტინეს სახელით მონათლეს და ბერად აღკვეცეს. როცა იგი მონაზნურ აღთქმასდებდა, მის წინაშე ტაძრის კარი თავისი დგაიღო. ირგვლივ კი საოცარი სურნელი დატრიალდა. კაცრი და დაუცხრომელი ღვაწლისთვის უფალმა თავისი რჩეული ნათელხილვის ნიჭით დააჯილდოვა. იგი ცხადად ჭრეთ და ძმათა აზრებს. წმინდანს წინასწარი უწყა საკუთარი აღსასრულის მოახლოება. რამდენიმე ხნის შემდეგ ღირსმა კონსტანტინემ მშვიდობით შეხვედრა სული უფალს. დღევანდელი დღის მფარველი წმინდანების ლოცვით და მეოხებით უფალმა დაიცვას და დაიფარო სრულიად საქართველო. ამინ.